ქართველმა სუმოისტმა ლევან გორგაძემ მიგივე ტოჩინოშინმა აკიბაშოზე მერვე მარცხი განიცადა, რაც იმას ნიშნავს, რომ წოდებაში ვარდანს ვერ გადაურჩება. ტოჩინოშინი ტოკიოს რიოგოკუ კოკუგანში მიმდინარე სუპერ ტურნირს აღმოსავლეთის მეორე მაეგაში, რაც წოდებით შეხვდა. ტოჩინოშის აკიბაშოზე 5-2 ბრძოლა დარჩა ჩასატარებელი, თუმცა ყველა რომც მოიგოს სასურველ შედეგს მაინც ვეღარ დააფიქსირებს. გორგაძის მომდევნო მეტოქე ბრაზილიელი კომუსუკი ბაისეა, რომელსაც ურთიერთ შეხვედრებში 8-6 უგებს.